გამოსული ყავი და უფრო ბევრი საქმე დაგვრევია. რაცაკეთებ და ხალხს ვეხმარები ფიზიკურად ყველანაირად. აბა ისე რა? აი ესე. გამატარე ბიჭო, ახლა გაცხარ, გამატარე მინისტრი და გამატარე. გამატარე უკრო, გამატარე იქით. 200 ლარი მოგო. გამატარე ფავრობის წევრი, ესე გამატარე. 200 ლარი. ნუ მიგძალო გადაადგილე. არა, გამატარე. გამატარე. ნიდატარი, ეკე წინ. დამალაპარაკე ზეთუნახავი. ზეთუნახავია და ძალიან კარგი საქმე. მიშენებულია და მომწო 200 ლარი. და მე ჩემ ქეჩიდან ჯიბეში. იცრა. დავარიგე ჩხამქები კატების საწვავი, ვარიგე თქვილს, საკვე პროდუქტებს, ერთი წუთი დავაცადე, სახურავი დაგეთ, კატეგორიებს შეხედე, ფულად კომპენსაციას ვიღებს ხალხი, კრედიტი გადაუადება ერთი წუთი და სახელმწიფო და ერთის კრედიტი. ეს საკმარისი იყო, ერთხელ ეს. ველაფერი კეთდება, რისი გაკეთება შეიძლება. მინისტრი ვარ, მაინტერესებს 4 დღე აქაურ და შრომობ და წავ. კითხვა მქონდა. ვერ მივახციო ვიღაცა ამბალები მიკეტავ მზას, რომ კითხვა დაუსწრო. რა რაღაცა. ამალაპარაკე კანონიერად. ეს ძალიან ლაპარაკი. ძალიან დიდი. ხულს იცახ. დღეს გაგიჩნდა თბილისი. რა დღეს გამიჩნდა სურვილი? საერთ არ მაქვს სურვილი. აბა თუ საქმეა ბევრი და მივხედავ ახლა კიდე ჩემს საქმეს. რა დახმარება რაში გამოიხატა? ყველაფერს არიცით? ჩამოგიწვით. უბრალოდ აი დასამონტაჟებელი გაგიხდებათ, მაგრამ აი ჩამოგიწვით. შხამ ქიმიკატების დარიგება, საწვავის დარიგება, ფულადი კომპენსაციების დარიგება, თუ რამე დაზიანებულია იმის გაკეთება, სახურავების გამოცვლა, დაზიანების სახურავების გაკეთება, გადავადება კრედიტის და პროცენტ სახელმწიფო გადაიხდის, თუ შვილი სწავლობს და დაზარალებულია ოჯახი იმის სწავლის თანხასაც სახელმწიფო შეეხიდება. გარდა ამისა ფიზიკურად დავდივართ და ვეხმარებით ხალხს და ასე რაღაცა იმით რა ქვია, ტახტრევანით არ დაგვაბრძანებენ ასე და მზეთუნახავებივით არ ვიქცევით რა. მზეთუნახავში ვისკულის ხოლმე? მზეთუნახავი წადით ახლა ზღაპრებში გაიკითხებ, ზეჭაბუკებსკენ მოიკითხებ, მზეთუნახავები ვინ არის? ვისაც ზე ვერ ხედავს, ვის პირველად ვიხილე ცხოვრებაში. ნუ გეშინია, თქვენ არჩევნებამდე ჭირდებით, არც ხელფასი მოგაკლებათ, არც სამსახურიდან დაგითხოვენ და თქვენ ჟურნალისტურ მონაცემებს ჯერ არავინ შეაფასებს. ეგ მეორე უკვე ну ეხა კარგით რაღაცა სისულელებს მეკითხებით და გონიათ რომ რაღაცა ექსენს კარგი ხა უკვე შეურა წაფებზე გადადიხარ და მე მგონი არ არის ეს სწორი ხო და ეს შეგიძლიათ მოამზადოთ სიუჟეტი გარემოსაც მინისტრმა შეურაცხო მეცხრე არქის ჟურნალისტს